ექსპუნქტიანი მიმართვა აცვიანი რეპრესიების შემდეგ. ბიძინა ივანიშვილი დღესვე მოაწერს ხელს არჩევნების შედეგების აღიარების ვალდებულებას, თუ ხელისუფლება მის მიერ შეთავაზებულ წინადადებას დათანხმდება. დღევანდელი განცხადებით პასუხისმგებლობა მართველი პარტიის გარდა არჩევნების სამართლიან გარემოში ჩატარებაზე საერთაშორისო საზოგადოებასაც ეკისრება. ივანიშვილის თქმით, სწორედ დასავლეთის პოზიცია ერთადერთი მექანიზმი, რომელსაც სააკაშვილი ანგარიშს გაუწევს. თუმცა სააკაშვილის ხელისუფლება უკვე დღეს ამბობს უარს სახელმწიფო აუდიტის სადამსჯელო ოპერაციების შეჩერებაზე ემიგრაციაში მყოფი მოქალაქეებისთვის არჩევნებში მონაწილეობის უზრუნველყოფაზე და სატელიტურ თეფშებზე შეზღუდვის მოხსნაზე. დაგროვდა იმდენი და იმაზე მეტი, რაც საკმარისია იმისთვის, რომ ეს არჩევნები არ შეიძლება ჩაითვალოს არც ერთ შემთხვევაში, არც დემოკრატიულად და არც სამართლიანად. კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა საერთაშორისო თანამეგობრობას ექვსპუნქტიანი მიმართვა გაუგზავნა და საპარლამენტო არჩევნების გაყალბებისგან დამცავი მექანიზმის ამოქმედება სთხოვა. ბიძინა ივანიშვილის განცხადებით, წინააღმდეგ შემთხვევაში არჩევნების ლეგიტიმურობა ეჭვქვეშ დადგება, მთელი პასუხისმგებლობა კი საქართველოს ხელისუფლებას დაეკისრება. დაუყოვნებლივ შეჩერდეს სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ინიციირებით გამოტანილი ყველა ჯარიმის ყადაღისა თუ სანქციის აღსრულება. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ კოალიციის შემოსავლებიდან და ხარჯებიდან ამოირიცხოს ის თანხა, რომელთა კავშირი კოალიციაში შემავალ პარტიებთან არ არის დადასტურებული. შეიქმნას ყველა პირობა იმისთვის, რომ ემიგრაციაში მყოფმა საქართველოს მოქალაქეებმა მოახერხონ არჩევნებში მონაწილეობა. მოიხსნას ყველა დაბრკოლება კერძო კომპანიების მიერ მოსახლეობაში სატელიტური თეფშების გასავრცელებლად. უწყებათა შორის კომისიის შემადგენლობაში შევიდეს კოალიციის წარმომადგენლები. შეიქმნა სამოქალაქო სექტორის მიერ შეთავაზებული ქცევის კოდექსის დაცვის ქმედითი მექანიზმი. თუ ხელისუფლება გააგრძელებს და არ დაემორჩილება არც საერთაშორისო თანამეგობრობის მოწოდებას და გააგრძელებს ამ კუთხით ჩაიტანს ამ არჩევნებს, რა თქმა უნდა, არჩევნ ვაღიარებ და არც საერთაშორისო თანამეგობრობა ასეთ ჩატარებულს, შესაბამისად მას არავითარი რესურსი იმის იქით არ გააჩნიათ და მიიღებენ უარეს. კოალიციის ლიდერმა მედიასთან გამოსვლამდე მიმართვა დიპლომატიურ კორპუსს გააცნო. ექვსპუნქტიანი დოკუმენტის გარდა მიმართვაში საუბარია წინასაარჩევნო პერიოდში არსებულ დარღვევებსა და კოალიციის წევრების წინააღმდეგ განხორციელებულ პოლიტიკურ დევნაზე. დიპლომატებმა ქართული ოცნების ოფისი უკომენტაროდ დატოვეს. ბიძინა ივანიშვილის პრესკონფერენციიდან რამდენიმე საათში კი ცნობილი გახდა, რომ ხელისუფლება მისი პირობების გათვალისწინებას არ აპირებს. ხელისუფლება არ ეთანხმება ძალიან ბევრ ტყუილსა და სიყალბეს, რაც ულტიმატუმის სახით არის წამოყენებული. რას გეითვალისწინებს? რა უნდა გავითვალისწინოთ? ის, რაც ბუნებაში არ არსებობსო, შეგრებულად ხდება ერთი პარტიისთვის ხელისშესლა საარჩევნო კამპანიის ჩატარების დროს. გაბაშვილისგან განსხვავებით, ექსპერტები კოალიციის ლიდერის მოთხოვნების სამართლიანობაზე საუბრობენ. არც ერთი პირობა ჩემს აზრით გაუგებარი და მიუღებელი არ უნდა იყოს უპირველეს ყოვლისა ადრესატის ამ მიმართვის საერთაშორისო ორგანიზაციებისთვის. ივანიშვილის ექსპუნქტში არც ერთი პუნქტი არ არის ისეთი, რომელიც არ არის საქართველოს კანონმდებლობაში გაწერილი. მეტიც, ის უბრალოდ იმ ექსპუნქტში ითხოვს კანონის შესრულებას. ექსპერტები ფიქრობენ, რომ კოალიციის ლიდერის შეთავაზებული თამაშის წესები არჩევნების მეორე დღეს არასასურველი პროცესების დაწყებისგან პრევენციის მცდელობაა.